ნატო საქართველოს თანამშრომლობაზე იმჟელეს უშრეობის საბჭოს მდივნის მოადგილემ და ესტონეთის ელჩმა თავისუფალი უნივერსიტეტის სტუდენტებთან. ბათუ ქუთელიამ ახალგაზრდებს საქართველოს ალიანსთან დაახლოების პროცესი გააცნო. ისაუბრეს ესტონეთის ნატოში გაწევრიანების მაგალითზეც. შეხვედრის ორგანიზატორი ნატო საინფორმაციო ცენტრი იყო. ადამიანის ერთ-ერთი ყველაზე კარგად მომზადებული ასპირანტი ქვეყანა, რომელიც იმედია მალე გაწევრიანდება ნატოში და შესრულდება ის გადაწყვეტილება, რომელიც ბუხარესტში იყო მიღებული. ამ პროცესში ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ინფორმაცია დეტალურად გქონდეთ ჩვენ ახალგაზრდობას, სტუდენტებს, ვინც ამ საკითხებზე მუშაობენ. ერთ-ერთობა ნატოსთან არ შემოიფარგლება მარტო ჩვენი ორხრივი წესის რიგით, ეს ეხება რეგიონალურ საფრთხეებას, ანტიტერორისტულ ურთიერთქმედებას, კიბერუსაფრთხოებას და ასე შემდეგ. ფიქრობ, ძალიან კარგი ინიციატივაა სტუდენტებთან შეხვედრა, რადგან როცა ჩვენს ქვეყანაში ვიკვლევდით ნატოსთან დაახლოების საკითხებს, ვერჩელობდით ამაზე სტუდენტებთან და სხვა მოქალაქეებთან ერთად. ჩვენ ეს პროცესი გავიარეთ და ვიცით როგორ უნდა წარიმართოს ის. ითხას ვიკვლევდით რა ფორმით უნდა მიგოწოდებინა მოსახლეობისთვის განმარტებები ალიანსის თაობაზე. სტუდენტებთან შეხვედრის გარდა ჩვენ პრაქტიკულ საქმიანობაშიც ვართ ჩართულები, როგორიცაა ტრენინგები და სხვა სხვა ღონისძიებები პოლიტიკურ დონეზე.